ახალი ტელევიზორით ხელდამშანებული ზვიო მუხიანის ერთ-ერთ ეზოში მივიდა ტელევიზორის გასაცვლელად. სულ ახალი ტელევიზორი ვის უნდა რომ რამეში გამიცვალოს? ზვიოს ამ წინადადებას ქალბატონი დალი გამოეხმაურა, რომელსაც უკვე ჰქონდა დიდი, მაგრამ ცოტა მოძველებული ტელევიზორი. ცვლი? ცვლი. ვაშა. პირველი ბარტერი შედგა. ახლა ჯერი ქალბატონი ლალის ნაქომ ტელევიზორის გადაცვლაზე მიდგა. ეს დიდი ტელევიზორი მის მეზობელ ქალბატონ ირინას გადაუცვალეთ, პატარა ტელევიზორში. ძალიან კარგია, ძალიან კმაყოფილი ვარ მე თვითონ. ზვიომ პატარა ტელევიზორიც უნდა გადაცვალოს. დიდხანს ლოდინი არ დაგვჭირვებია, რადგან ჩვენთან მოვიდა მტრელიანი კაცი. მე ესეთი წარწყლა უნდა რა. მდრელიანმა კაცმა დრელი დატოვა და ტელევიზორიან კაცად გადაიქცა. ზვიოს ორი არჩევანი ჰქონდა, ან ეს დრელი სადმე წაეღო, ან გადაეცვალა. დრელი იცვლება. დრელი არ გინდა დრელი. გინდა ჭიქაში გაგიცვალო. მიდი მოიტან. ხო, კაი ჭიქა უნდა იყოს ეხლა. აჰა, გამომართე. ოიც არ მომატყუო. ჭიქა, მე მგონი აღარ აქვს აზრი, ხო, რამეში გავცვალ. აი შალვა რა მიშვის, ტელევიზორიდან დარჩა ჭიქა. მაგრამ ერთხელ დაწყებულ ბარტერის პროცესს ეგრე იოლად ვერ გააჩერებ. დიასახლისმა ჭურჭელი დაინახა და მზადაა მის დასაპატრონებლად ჩუპა-ჩუფსიც კი გაიღოს. ასე მივიღეთ ახალ-თახალი ტელევიზორიდან ჩუპა-ჩუფსი. პირველი კოლექციური ნიმუში ჩუპა-ჩუფსი. ამის შემდეგ ახალ-თახალი ტელეფონით შეიარაღებული ზვიო მოქალაქეს ჩაუსაფრდა ლიფტთან. ესე იგი, ეხლა მე თქვენ დაგისვამთ ორ შეკითხვას, თუ გამცემთ მე სართულამდე პასუხს, მიიღებთ ამ ტელეფონს. 22 ასო ქართული ანბანის. უცებ, უცებ, ჩამოთვალეთ, ჩამოთვალეთ. აა Z, I, K, L, M, N, P, J, R, S, T, U, P, K. K, კი ბატონო. და ეხლა თბილისიდან ხაშურამდე რამდენი ქალაქია უცებ, აბა? ვაიმე, გორი, ქარელი, გორი, ქარელი, კასპი, კიდე? კიდე მეტი რა არის? მცხეთა. მცხეთა. მეტი ქ სოფლებია. კი ბატონო. ხაშური არ ითვლება. აგერ ბატონო, თქვენი. ეს რა არის? ტელეფონი. მართლა? კი ბატონო, სმარტ ტელეფონი შალვა რამიშვილის შოუსგან. დიდი მადლობა მონაწილეობისათვის. წავედით უკან. ასე რომ ხალხო ფრთხილად იყავით. ემანდ შალვა რამიშვილის შოუმ რამე არ გაჩუქოთ ან მოგაგებინოთ.